ომიკრონი ძალებს იკრებს, ახალი შტამის 157 შემთხვევაა დადასტურებული, მაგრამ რეალურად ომიკრონით ინფიცირების მაჩვენებელი შესაძლოა 3-ჯერ და 4-ჯერ მეტიც იყოს. მძიმე ეპიდვითარება წლის მთავარ გამოწვევად რჩება, ახალი შტამი რთული განვითარებით არ ხასიათდება, მაგრამ სწრაფად ვრცელდება, ამიტომ ეპიდემიოლოგები ამბობენ, რომ მოდუნება ახლა არ შეიძლება. ბრძოლის მთავარი იარაღი ვაქცინა და ბუსტერ დოზა, ამ მხრივაც მონაცემები სახარბიელო არ არის, აცრილია მოსახლეობის მხოლოდ 40%. ფევერლის დასაწყისში გვექნება აფეთქება. გადაიტვირთება, როგორც პირველადი ჯანდაცვის რგოლი, ასევე ჰოსპიტლები და ასევე რეანიმაციები. საქართველოში კორონავირუსის ახალი შტამის ომიკრონის აფეთქებას იანვრის ბოლოდან ელიან. ექიმების პროგნოზით, ომიკრონი, რომელიც დელტა შტამზე 2-ჯერ სწრაფად ვრცელდება, პირველადი ჯანდაცვის რგოლისა და ჰოსპიტალური სექტორის მორიგჯერზე გადატვირთვას გამოიწვევს. მიუხედავად იმისა, რომ ლაბორატორიულად ამ დრომდე მხოლოდ 157 შემთხვევაა დაფიქსირებული, ახალი შტამის ცირკულაციის რეალური მაჩვენებელი მინიმუმ 3-ჯერ მეტია. გვახსოვდეს, რომ ჯერ კიდევ 40% დაახლოებით არ არის აცრილი მოსახლეობის. იმდენად დიდი რაოდენობა იქნება, რომ მაინც გადაიტვირთება როგორც ჰოსპიტლები, ასევე ამბულატორიები. თავად ხელისუფლება არისავს თავის დადგენილ ეპიდემიოლოგურ წესებს. თქვენ ნახეთ 31 შეხდებოდა, პირველ შეხდებოდა ეს სახალხო საერთო სეირნობა ყოველგვარი დისტანციისა და ძალიან ხშირად ნიღბების გარეშე, რაც რა თქმა უნდა გამოიწვევს ომიკრონის აფეთქებას. ომიკრონით ინფიცირებულ პირთა სტატისტიკა რომ მზარდია, ამას დაავადებათა კონტროლის ცენტრის დირექტორიც ადასტურებს. ამიდან გამყრელი ძის გამოთვლას თუ დავეყრდნობით, ბოლო 24 საათში დადასტურებული 953 შემთხვევიდან მინიმუმ 600 ომიკრონითაა ინფიცირებული. მოსალოდნელია, რომ თვის ბოლოს ომიკრონი დელტა შტამს სრულად ჩაანაცვლებს. ასე მოხდა სხვა ქვეყნებშიც. 3-4ჯერ უფრო მეტი ცირკულირებს ომიკრონი ქვეყანაში. ომიკრონი შედარებით უფრო სუბუქად მიმდინარეობს ამ ეტაპამდე. ამან არ უნდა გაათამამოს კაცობრიობა, რა თქმა უნდა, ჩვენი მოსახლეობა, იმიტომ რომ აცრების გარეშე მაინც ეს პანდემია ვერ დამთავრდება. საერთაშორისო კვლევები აჩვენებს, რომ ომიკრონი შედარებით მსუბუქად მიმდინარეობს. თუმცა ისეთ ქვეყნებში, სადაც მოსახლეობის მხოლოდ 40%-ია ვაქცინირებული, წინასწარი პროგნოზი რთულდება. სწორედ ასეთი ქვეყანაა საქართველო. ექიმები გამოსავალს ორივე დოზით აცრასა და ბუსტერ დოზაში ხედავენ. მიუხედავად იმისა, რომ ახალი შტამით როგორც აცრილი, ისე აუცრელი ინფიცირდება, ვაქცინირებულების შემთხვევაში ვირუსი გაცილებით მსუბუქად მიმდინარეობს. უმრავლესი ჩვენი მოქალაქეები სწორედ აგვისტოში და სექტემბერშია ვაქცინირებული, ასე რომ მნიშვნელოვანია სწორედ მათთვის იყოს გამოყენებული ეს პერიოდი, დეკემბრის ბოლო და იანვრის დასაწყისი ამისთვის იყო ყველაზე ოპტიმალური, ასე რომ რაც შეიძლება მეტი ბუსტერ დოზა უნდა გაგეთეს იმისათვის, რომ უფრო მომზადებული შევხვდეთ კორონავირუსის ამ ახალ მუტაციას. ევროპის ქვეყნების გამოცდილება მაჩვენა, რომ ომიკრონის აფეთქებისას მთავარ დარტყმას პირველადი ჯანდაცვის რგოლი იღებს. ვინაიდან ვირუსის მართვა ძირითადად მსუბუქი მიმდინარეობის გამო სახლში შესაძლებელია, ოჯახის ექიმების მომზადებასა და პროფესიონალიზმს გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება. ჯანდაცვის სფეროს ექსპერტების განცხადებით კი საქართველოსთვის ყველაზე სუსტი რგოლი სწორედ პირველადი ჯანდაცვა. ვაქცინაციის დონეა დაბალი, არ არსებობს პირველადი ჯანდაცვა, რომელიც შეძლებს ბინაზე მოვალეს პირდაპირ ამბობ და ამას კიდევ გავიმეორებ. არა გვაქვს საქართველოში პირველადი ჯანდაცვა, რაღაცა 2-3 პოლიკლინიკა არაფერს არ ნიშნავს. ახლა მთავარი გამოწვევა იქნება ლაბორატორიულ ტესტებზე ხელმისაწვდომობა, ბევრი ჯერ გაზრდა მოგვიწევს არსებული ლაბორატორიული რესურსი და წესით ეს უკვე ჯანდაცვა იმის რომ ზად უნდა კონდეს. ვითარებას კიდევ უფრო ართულებს ჯანდაცვის სამინისტროს შეცვლილი მენეჯმენტი. ჯანდაცვის ექსპერტები ვარაუდობენ, რომ ახალ მინისტრს ზურა ბაზარაშვილს ჯანდაცვის სისტემის რთულ სტრუქტურაში გასარკვევად დიდი დრო დასჭირდება, რაც ომიკრონთან დაკავშირებით დროული გადაწყვეტილებების მიღებას შეაფერხებს. მოსალოდნელი მეექვსე ტალღის ფონზე კი ახალი მინისტრი ზურა ბაზარაშვილი საკადრო ცვლილებებით არის დაკავებული და სამინისტროში საკუთარ გუნდს აძლიერებს. დღეს მან ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის პოსტზე წარადგინა ილია ღუდუ შაური პირი, რომელიც 2017-2018 წლებში დასაქმებული იყო მუნიციპალური განვითარების ფონდში დირექტორის მოადგილის თანამდებობაზე და ის უხელმძღვანელებს ფინანსურ და ეკონომიკურ მიმართულებას ჯანდაცვის სამინისტროში. მან დაიკავა გიორგი წოცკოლაურის თანამდებობა, უცნობია რატომ დატოვა ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის პოსტი წოცკოლაურმა. როგორც ჩანს, საკადრო ცვლილებები მომავალშიც გაგრძელდება.